Apio Xavneli, Ukraina se Eurokavshiris gan Versali samitze liderebma ertkhmet gamoatskhades rom saumar dgomareobashi mqopi kveqnis gza Evropisken gaxsnilia. Ordghiani shekhvedris dghis tseserikshi mtavari gansakhilveli sakitkhebi Evropis usaptkhoebis gazliereba. Ukrainis finansuri da samkhedro aseve humanitaruli dakhmareba iqo. Liderebma Ukrainis garda tseurobaze sakartvelosa da Moldovis ganatskhadebze tsisaubres da Evrokomissiis shepasebas elodebian. Ukraina, Europol ojaxse kutnis da gza Evrokavshirisken gaxsnilia. Es Versalis sasakhleshi gamartuli araformaluri samitis mtavari gzavnilia. Evrokavshiri aghiarebs Ukrainis Europol archemas da mistrapebas. Liderebi Evrokomissiisgan tsevrobis kandidatis statusse shepasebas Ukrainastan ertad sakartvelosa da Moldovaze tselian. Ordghiani shekhvedris dasrulebis shemde gamartul shemajemebel preskonferentsiaze gantsxadebebi maspinzeli kveqnis Evrokomissiisa da Evropuli sabchos prezidentebma gaaketes. Qui a été introduite par l'Ukraine. Même demande qui était introduite par la Géorgie. Presganui Hilet, Ukrainis Ganatskhadi, Severogor Sakartolosa da Moldovis Ganatskhadebi. Quindam Kapio Dutrat, Ukrainel Megobrebs, Romlebis Namdula Darian, Evropoli Ojakhis Rulpasovanits Evrebi. Chuen Dgavart Mat Gverdit da Strapad Movakhtnet Mobilizebas, Rom Gavadzlierot Chueni Kavshirebi. Chuen Mkhars Uchert Mat Archevans, Romelits Aris Evropuli Gza. Gzavnili Romelits Gavugzavnet Ukrainel Khalkhs Aris Is Rom Matvis Chueni Evropisken Gza Gaxsnilia. Matma Brzola თავისუფლებისა და დემოკრატიისთვის, იმ ღირებულებებისთვის, რომელსაც ყველა ვიზიარებთ აჩვენა, რომ უკრაინა ნამდვილად არის ჩვენი ევროპული ოჯახის წევრი. Ასევე გვინდა, რომ საქართველოსა და მოლდოვის განცხადებები ევროკომისიის მიერ ჩვენი შეთანხმების თანახმად იყოს შესწავლილი. La Moldavie et la Géorgie puissent être examinées. Nous restons fidèles au principe. Უკრაინა და უკრაინელი ხალხი აჩვენებს უდიდეს სიმამაცეს და ხალხი, რომელიც ასე მამაცურად იცავს ევროპულ ღირებულებებს, ნამდვილად არის ევროპული ერების ოჯახის ნაწილი. Ამ საშინელი ომისვლელობის ფონზე ჩვენ ფრთხილად უნდა შევაფასოთ, რა იქნება შემდეგი. Უკრაინის განაცხადი წევრობის შესახებ არის ეროვნული სუვერენობის, ნების და საკუთარი ბედის არჩევანის უფლების დემონსტრირება. დღეს გავხსენით ჩვენს კერ მომავალი გზა უკრაინისთვის. ის არის ევროპული ოჯახის ნაწილი. Официальный Киевის მიმართ მტკიცე პოლიტიკური მხარდაჭერა და ევროინტეგრაციის გზაზე პარტნიორობის გაღრმავების მზადყოფნა ერთობლივ განცხადებაშიც ჩაიწერა. Ლიდერების ნაწილი უკრაინისთვის უფრო ძლიერი მესიჯის გაგზავნას და კანდიდატის სტატუსის დაუყოვნებლივ მინიჭებასაც ემხრობოდა. Ორგანიზაციის გაფართოების საკითხზე გერმანიის, ნიდერლანდებისა და საფრანგეთის წინააღმდეგობის გამო ლიეტუვის პრეზიდენტმა იმედგაცრუება ღიად გამოხატა. Ვისურვებდი, რომ უკრაინამ კანდიდატის სტატუსი ახლავე მიიღოს, მაგრამ ეს პროგრამა მაქსიმუმია. დღეს ეს შეუძლებელია, მაგრამ სავარაუდოდ მოგვიანებით ამ საკითხს დავუბრუნდებით. Უკრაინელები იბრძვიან საკუთარი თავისუფლებისთვის, მაგრამ მნიშვნელოვანია იცოდნენ, რომ ისინი ევროპის მომავლისთვისაც იბრძვიან. Არსებობს მიღების პროცედურა და ყველა ნაბიჯს პატივი უნდა ვცეთ. თუ ასე არ გავაკეთებთ, დიდ შეცდომას დავუშვებთ. ადმინისტრაციული პროცედურები ტექნიკურ ხასიათს ატარებს, მაგრამ არსებობს პოლიტიკურიც, რაზეც მკაფი უნდა დავიღოთ. Კარს ვერ დავუხურავთ მათ, ვინც ევროპას უყურებს და ამბობს, რომ ეს არის ადგილი, სადაც მშვიდობა, სტაბილურობა და პროგრესია. Политикур მხარდაჭერასთან ერთად ევროკავშირი რუსეთის აგრესიის ფონზე უკრაინის სამხედრო დახმარებასაც აორმაგებს. Გაერთიანება ამ მიზნით ოფიციალურ კიევს დამატებით 500 მილიონ ევროს გამოუყოფს, რის შედეგადაც ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერა უკრაინის შეიარაღებული ძალებისთვის მილიარდ ევროს გადააჭარბებს. იგეგმება რუსეთის წინააღმდეგ სანქციების მეოთხე პაკეტის დაწესებაც. Არის წინადადება წარმოდგენილი, რომ გავაორმაგოთ ჩვენი კონტრიბუცია უკრაინის ძალებისთვის, 500 მილიონით სამხედრო აღჭურვილობისთვის და ასევე მოვიფიქროთ დამატებითი სანქციები რუსეთის ეკონომიკისა და რუსი ოლიგარქებისთვის. Versalis araformalur samitze liderebi rusul naftobsa da gazze damokidebulebis shemtsirebis sakitxzec mshjelobdnen. Shekhvedraze shetankhvdren, rom Evrokomissia maisis shuaritsxvebshi spetsialur gegmas tsaradgens, romlis tanakhmadats bloki rusetis energoresursebze uars sabolood 2027 tslistvis itqvis.